ეთერშია კურიერი 6 საათზე ახალ ამბებს თამარ რუშაძე გაგაცნობთ. ნატოს მინისტერიალის სრულდება ამ წუთებში სესიაზე განხილულ თემებს მედიასთან ალიანსის გენერალური მდივანი აჯამებს. სტოლტენბერგის განცხადებას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. დამატებითი სამხედრო დახმარება ალიანსის წევრებმა უფრო მეტი უნდა გააკეთონ და მზად არიან რომ მეტიც გააკეთონ. მოამარაგონ უკრაინა უფრო მეტი შეიარაღებით. ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რატომაც შევიკრიბეთ ჩვენ. და ჩვენ ახლოდან ვაკვირდებით მოვლენებს და განვიხილავთ მათ. With Ukraine and of course the different meetings we have helps us also to be informed about the needs. So allies are providing ალიანსის ქვეყნები ეხმარებიან უკრაინას და კიდევ უფრო მეტის გაკეთებისთვის არიან მზად. ალ-ჯაზირას კითხვა. თქვენ უფრო მეტი არახს ახსენებთ. საუბარი რაოდენობაზე თუ სხვა ტიპის იარაღზეა საუბარი, რომელიც უფრო მეტად შემტევი სახის იქნება. როგორ ფიქრობთ, რუსეთს რა რეაქცია იქნება ამაზე? მინდა გკითხოთ გავრცელებულ ვიდეოზე, რომელშიც ასახულია, რომ უკრაინელი სამხედროები ხოცავენ რუს სამხედროებს. მე აბსოლუტურად მესმის, რომ კონკრეტულ შეკითხვებს მისვამთ კონკრეტულ იარაღებზე. მნიშვნელოვანია, რომ გავიგოთ, რომ ალიანსის წევრი ქვეყნები ალიანსის წევრი ქვეყნებს სწამთ, რომ არ დავა კონკრეტოდ უშუალოდ კონკრეტული ტიპის იარაღი. მაგრამ გარწმუნებთ, რომ ალიანსის ქვეყნები ამარაგებენ უკრაინას საჭირო შეიარაღებით. როგორც თანამედროვე ტექნიკის, ასევე ანტისაჰაერო სისტემებით. ხოლო ამის განსაზღვრად თავდაცვის და შემტევი იარაღის შესახებ ცოტა უცნაურია, იმიტომ რომ უკრაინა თავს იცავს. და თავდაცვა არის უფლება, სუვერენული ქვეყნის უფლება. და ყველაფერი, რასაც უკრაინა აკეთებს ჩვენი დახმარებით, არის თავდაცვითი, იმიტომ რომ ისინი თავს იცავენ. და რა თქმა უნდა, მათ სხვა ტიპის იარაღი სჭირდებათ. და ნატო მათ ამარაგებთ. ფრონტის ხაზზე კი ყოველდღე შეიმჩნევა ჩვენ მიერ მომარაგებული იარაღის შედეგები, რაც აისახება რუსულ ძიმე დანაკარგებზე. ყველანაირი გავრცელებული ინფორმაცია დარღვეული უფლებების, ადამიანის უფლებების შესახებ უნდა იყოს ყურადღების ქვეშ მოქცეული. და საერთაშორისო კანონის და ომის დანაშაულის ჩადენა არის მიუღებელი. Deutsche Welle-ს კითხვა. Yes, thank you very much, Yurisheko Deutsche Welle. One more question about weapons. I'm not asking what, when, and მე არ გეკითხებით როდის და როგორ. მაგრამ შეგიძლიათ გითხრათ so to say, the line within NATO, are there any exclusions of weapons that NATO allies are ready to provide, as we heard a couple of weeks ago, მომარაგება შეუძლია ნატოს უკრაინის. რადგან ტანკები და მოიერი შეცვლილებები არ განიხილება. მაგრამ თქვენ ახლა ამბობთ, რომ უკვე აღარ არის დაკონკრეტებული და გამორიცხული. Again, if I start to be specific in my answers to that type of questions, არ ვიქნები, არ დავაკონკრეტებ იარაღებს. Delivering on NATO allies are delivering. So again, the important thing is that NATO allies are providing significant military support to Ukraine. But also support, financial support, and lethal and non-lethal support. როგორც ლეტალურ, ისე არალეტალურ დახმარებასაც უწევს უკრაინას ნატო. წლების განმავლობაში ხდებოდა ეს. Then what is important to also underline is that მნიშვნელოვანია ხაზგასასმელად ახლა არის ის, რომ ნატო ეხმარება უკრაინას.
ნატოს მთავარი პასუხისმგებლობა არის, რომ დაიცვას თავისი წევრი ქვეყნები. რომ ავიცილოთ ამ კონფლიქტის ესკალაცია, რაც შესაძლოა გადაიზრდოს რუსეთისა და ნატოს კონფლიქტში. სწორედ ამიტომ ჩვენ ამ კონცენტრირებული ვართ, რომ დავამენეჯმენტოთ რისკის ესკალაცია ამ კონფლიქტის. ჩვენი მიზანია, რომ დავიცვათ ჩვენი ალიანსის წევრი ქვეყნები და არა ის, რომ მოვახდინოთ პროვოკაცია და პროვოცირება კონფლიქტის გამწვავების. 40,000 სამხედრო არის აღმოსავლეთ ნაწილში ჩვენს პირად განკარგულებაში. მათ შორის კიდევ უფრო მეტი ამერიკელი სამხედრო ევროპაში. ეს არის საჭირო იმისათვის, რომ არ მოხდეს კონფლიქტის პრევენცია, რომ ნატო არ ჩაერთოს უშუალოდ კონფლიქტში და ნატო არ გაგზავნის სამხედროებს უკრაინაში. მაგრამ ამავდროულად ჩვენ ვეხმარებით უკრაინას სხვადასხვა გზით. The US and Secretary Blinken have been approaching this week. Როგორ უდგებიან ბლინკენი? Antony ბლინკენი ამ სიტუაციას. Why not just do everything you can რატომ არ აკეთებთ ყველაფერს, რაც ახლა რაც თქვენს ძალებში არის ახლა და ამავდროულად რომ დაიხიოს შემდეგ უკვე რუსეთმა. ჩვენი მიზანია რომ ის დასრულდეს, თუმცა როგორც ჩანს პუტინს ეს არ უნდა. But we need to be realistic and we ჩვენ უნდა ვიყოთ რეალისტები. მაგრამ არ არის არანაირი მინიშნება, რომ პუტინმა შეცვალა თავისი რიტორიკა ამ კონფლიქტის მიმართ და თავისი მიზანი. მისი მიზანი არის, რომ აკონტროლოს მთელი უკრაინა და მიაღწიოს კონკრეტულ სამხედრო მიზანს ფრონტის ხაზზე. ჩვენ ვერ ვხედავთ რუსეთის უკან დახევას. თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ რუსეთი ახდენს თავისი ძალების გადაჯგუფებას უკრაინის ერთი ნაწილიდან მეორეში და გადახავს აღმოსავლეთ ნაწილში ქვეყნის და ჩვენ ველოდებით დიდ შეტაკებას დონბასის რეგიონში. ამიტომაც ჩვენ ხაზგასმით აღვნიშნეთ დღეს, რომ კიდევ უფრო მეტად გავზრდით უკრაინის მიმართ სამხედრო დახმარებას. და მივიღეთ კონკრეტული მესიჯები კულებასგან. ეს არის კიდევ ერთი მიზეზი, რატომაც ჩვენ გვჭირდება, რომ უნდა ვიმუშაოთ ამ ომის სწრაფად დასრულებაზე. და ყველანაირად ვცდილობთ, რომ მოვახდინოთ კიდევ უფრო მეტი წნეხი პრეზიდენტ პუტინზე. შესაძლოა ეს ომი კვირები და უკვე თვეები და შესაძლოა წლებიც გაგრძელდეს. ამიტომ ჩვენ ყველანაირად უნდა აღმოვფხრათ ეს. Mr. Secretary General, you mentioned a strategic concept. თქვენ ახსენეთ სტრატეგიული კონცეფცია. რაც იქნება ეს ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია საქართველოსთვის. რას უნდა ველოდოთ ჩვენ? ღია კარის პოლიტიკაზე, ასპირანტი ქვეყნების მომავალზე. შეგიძლიათ უფრო მეტი გვითხრათ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრთან შეხვედრაზე უფრო მეტი. პირველად აესწრო საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ამ შეხვედრას. ჩემთვის პატივი იყო მასთან შეხვედრა, ჩვენ ვისაუბრეთ. ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია, რომ გქონდეს ახლო კონტაქტი საქართველოსთან და ასევე ახალ მინისტრთან. ეს გამოხატავს ძალას და მნიშვნელობას საქართველოსა და ნატოს შორის პარტნიორობის. და ასევე ჩვენ მუშაობთ, როგორ გავაძლიეროთ ურთიერთობა პაკეტზე, რაც უკვე შევთანხმდით და კიდევ უფრო მეტი რაც ეხება თავდაცვის კომუნიკაციებს. ჩვენ ვფიქრობთ სამომავლოდ როგორ გავაგრძელოთ პარტნიორობა საქართველოსთან. სტრატეგიულ კონცეფციას რაც შეეხება ეს მადრიდის სამიტზე იქნება შეხვედრა გადაწყვეტილი. იმედს ვიტოვებ, რომ ნატოს კარი იქნება ღია.
to work with partners, including those partners like Georgia, who ისეთ პარტნიორებთან, როგორც არის საქართველოს, რომელიც განიცდის რუსეთის მხრიდან წნეხს. and support to those partners. Mr. Secretary General, we just heard Foreign Minister Kuleba here მოვისმენთ, რომ offering an კულებამ understanding with NATO that if you support us with all we თქვა, need, რომ we shall თქვენ fight for მხარს our უჭერთ security, but შვედეთს, also their security, or that is NATO ვიბრძოლებთ security, მათთვის, ასევე so that ჩვენთვის. President Putin cannot test Article 5. Is that also NATO's understanding after this meeting? ნატოს პოზიციას მსგავსია? Well, our understanding and the message from all ჩვენი allies აღქმა და is that we are მესიჯი ready, გზავნილი ნატოს წევრი ქვეყნებისგან არის ის, რომ ჩვენ მზად ვართ უკრაინას დავეხმაროთ, კიდევ უფრო გავზარდოთ შეიარაღება. ალიანსი ხვდება მნიშვნელობას დახმარების. სწორედ ეს იყო მთავარი გზავნილი ალიანსის წევრის ქვეყნებისგან. ნატოს აქვს ძირითადი პასუხისმგებლობა, რომ იყოს კოლექტიური თავდაცვა და იყოს უსაფრთხოება ჩვენი ქვეყნების. 70 წელზე მეტია ჩვენ ამას ვაკეთებთ. მაგრამ 2014 წლის რუსული აგრესიის შემდეგ ჩვენ კიდევ უფრო გავაძლიერეთ აღმოსავლეთში ჩვენი სამხედრო ძალები. პირველად, სწორედ ამის შემდეგ პირველად გავუშვით სამხედროები აღმოსავლეთ ქვეყნებში. The alliance. And then after the second invasion, after what we saw on the 24th of February, მეორე ინტერვენციის შემდეგ, რაც უკვე ვნახეთ ჩვენ 24 თებერვლიდან, further stepped up with thousands of more troops. ჩვენ ათასობით სამხედრო დავამატეთ, რომელიც გაძლიერებული არის საზღვაო და საჰაერო სისტემებით. Are ensuring credible deterrence and at the same time ჩვენ პასუხს ვაგებთ ჩვენი ქვეყნების უსაფრთხოებაზე, ასევე თან ვეხმარებით უკრაინას. The commitment both of the Ukrainian armed forces, რადგან ჩვენ ხედავთ უკრაინული სამხედროების სიმამაცეს და უკრაინელი მოქალაქეების სიმამაცეს ამ ომში. have inspired us all, and it is extremely important that we continue to. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენც, რომ ჩვენ გავაგრძელებთ მათ მხარდაჭერას. Thank you. Marilu Lucrezio Rai. Secretary General, what is the risk for NATO if the war will be very long? როგორ აფასებს NATO იმ რისკებს, რომ ომი შესაძლოა კიდევ უფრო დიდ ხანს გაგრძელდეს? თუ ომი გაგრძელდება, რისკი არის უკრაინის ხალხისთვის პირველ რიგში. ისინი კიდევ უფრო მეტად დაიტანჯებიან, ჩვენ ნახავთ კიდევ უფრო მეტ ზიანს და მეტ სიკვდილს. ამიტომ ეს არის პირველ რიგში მათი ტრაგედია და პუტინის პასუხისმგებლობა, რომ დაასრულოს ეს სამხედრო აგრესია. მაგრამ რაც უფრო დიდხანს გაგრძელდება ომი, იქნება უკრაინის საზღვრებს მიღმა ესკალაციის რისკი. ამიტომაც ჩვენ კონცენტრირებული ვართ, რომ არ გავრცელდეს ეს აგრესია. და ვცდილობთ, რომ ავირიდოთ თავიდან. ჩვენ ვცდილობთ, რომ ვიყოთ ერთიანი და გვქონდეს საერთო გზავნილები. და გავზარდოთ ჩვენი არსებობა და ჩვენი ყოფნა აღმოსავლეთ ნაწილში ალიანსის. რაც უკვე გავაკეთეთ. Recently here in Brussels with all the NATO heads of state and government, the heads of state and government agreed to ask our military commanders options for more longer term. ჩვენ მოვთხოვეთ ჩვენს მინისტრებს, რომ უფრო მეტად იყვნენ ჩართული თავიანთი თავდაცვის მექანიზმებში, რომ კონდეს უფრო მეტი და ხანგრძლივი ხანგრძლივი შედეგი. რაც უფრო დიდხანს გაგრძელდება ომი, მით უფრო დიდი გავლენა ექნება ამას ჩვენს თავდაცვაზე და იმაზე, თუ როგორი პასუხით შეხვდება ნატო კოლექტიურ თავდაცვას და მის გამოწვევებს. Thank you.
თქვენ პირდაპირ ეთერში უსმენთ ალიანსის გენერალურ მდივანს, რომელმაც თქვა, რომ ნატოს წევრი ქვეყნები აწვდიან უკრაინას იარაღს, თუმცა ისინი შეთანხმდნენ, რომ კიდევ უფრო მეტი უნდა გააკეთონ უკრაინის მხარდასაჭირად. მან ახსენა საქართველოს საგარეო საქმეთა ახალი მინისტრი, რომელიც პირველად ესწრება ნატოს მინისტერიალს და თქვა, რომ სტრატეგიულ კონცეფციას, რაც შეეხება მადრიდის სამიტზე იქნება გადაწყვეტილება მიღებული და საქართველოსთან ახლო კონტაქტი არის ნატოსთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი.